მოგზაურობისა მეგობრებო, ყველას ბედნიერება და სიხარული. ერთი სული მქონდა, რომ გათენებულიყო, რომ ჩემი შთაბეჭდილება თქვენთვის გამიზიარებინა. ახლა მე ვიმყოფები შტატ ტეხაში. ახლა დაბეჯერა თაკ ნამყოფები, ხო? დასავლეთიდან აღმოსავლეთში გადაგვივლია 800 მაილი, სამხრეთიდან ჩრდილოეთში. Ну, ისეთ გამიდა ტეხასი. როგორც ვიცით, ყველაზე დიდი შტატი ამერიკის შეერთებულ შტატებში, ну, ალიასკის შემდეგ, ну, ალიასკა ისე დასახლებული არ არის. მოსახლეობით კალიფორნიის შემდეგ მეორე შტატია. კი, გასაგებია, დიდი შტატია, ამ ინფორმაციას ღებულობ. მითუმეტეს მე დაამბეჯურა აქ ნამყოფი და მეგონა რომ აი ვიცი ეს შტატი კარგად. რა უნდა ვიცოდი ახლა ამ შტატის შესახებ ისეთი ახალი და რა შეგზნება, მაგრამ თლად მასე არ ყოფილა. ეხლა რისი თქმა მინდა? ეხლა ხუთი რომ მე ტეხაში შტატი ძალიან დიდია და აი ნამდვილად ამოსვლაზე ვიგზენით. ეხლა შეხედეთ, ფაქტურად აი ესეთი სტილის შტატია. პრამალებია სულ გავცელებული, ცოტა ბალახი ახლა ეს გაზაფხული რო არის, ცოტა მომწვანოთ არის, მაგრამ მეორე გაყვიცდება და სივრცეები. ეხლა მეგობრებო, მეტყვით კაცო, რა გიქვის სულ ამ ასეთ სივრცეებში არ დადიხარო? კი, დავდივარ, მაგრამ აი რა განსხვავებაა და ისეთ თქმა მინდა. ეხლა ჩვენ ტეხაში შემოვედით ლუიზიანის ხრიდან, ხო? ასე გამოუყვებით მექსიკის ყურეს, გამოუყვებით, მივედით ქალაქ ჰიუსტონში. ეს ერთ-ერთი უზარმაზარი ქალაქია. მე ცოტა სამხრეთით ჩამოუყვევით ნახევარკუნძულის ბოლოში დავიტვირთეთ და ახლა ისევ ავედით დალაში და ასე ცერად მივდივართ და აუყვებით ზემოთ ქალაქ ამარილოა, ჩილოეთის ნაწილში. ახლა რატო ამ გეოგრაფიული მეს ვიძახი? ხარ ასე სივრცეში უცხოდ გამოჩნდება ქალაქი ჰიუსტონი. ნუ ჰიუსტონი სამწუხაროდ ახლა ღამე მომიწია ეკყოფნად და ისეთი უზარმაზარი ცივილიზება, ტექნიკური ხრიდები, თანამედროვე შენობებით გადატვირთული ქალაქია, საცობები, ნუ ჩვეულებრივი როგორც წარმოგვიდგენია თანამედროვე ეს ქალაქი და დასახლებული ძალიან დიდი. მე ადიხარ ქალაქ დალას, ესეც სასწაული ქალაქია, ვინც დალაშია ნამყოფი, მთელი ხიდები, მთელი, ნუ აი რავი, შეიძლება ერთი 1000 ხიდი მაინც ყაზე გადახლართული ერთმანეთში, იქაც 6-7 ზოლიანი გზებია და თვითონ სასწაულია ისიც. მე მოდიხარ, ისევ ყოველშვენ ჩვენ გამოვიარეთ, ეს ყველაფერი ღამე მოხდა. აბა ჩემი ჩანაწერები თუ გახსოვთ, მე დალასეც მაქვს ადრე გადაღებული ასეთ ხიდების იმეჟურა გადასასვლელი და ვფიქრობ ამხელა ტექნიკა, ამხელა სივრცეში როგორ აშენეს ეს ქალაქები და მე ვფიქრობ ახლა წარმოგე ეს ხო ბუნებრივი, ეს ნატურაშია, ხო? ეს ბუნება ასე იყო თავიდან და ადრე მოვიდნენ ეს ადამიანები, დასახლდნენ, განავითარეს სიტყვაზე, ან როგორ უნდა განავითარო, ხო? ამხელა თუ გინდა ები გინდა, ნუ ახლა ჩავთვით ახლა 200 ამდე ხანი ახლა ამერიკა არის და აი ესეთ იმხელა დალასის ნაირი და ჰიუსტონის ნაირი ქალაქები ააშენეს. მაგრამ ჩემი ლაპარაკი ახლა მიდის იმისკენ, რომ აი როგორ შეგძლებათა, ხო? აი წამი და ახლა მივდივარ, კეცავ, აღარ შეგძლებათ. არ თავდება ეს სივრცეები. ეხა ჩემ მეგობრებო, გაგიკვირდებათ ეხა ჩვენ ევადის უდაბნოების ხოთა გადაკვეთილი გვაქვს, არიზონის უდაბნოების, მაგრამ იქ იცი რომ რაღაცა ფსიქოლოგია და უდაბნოა და რაღაცნაირად ეჩვევი ამას, ამ მიდიხარ. ან თუნდაც ეხა მონტანაც ხო ძალიან დიდი შტატია, მაგრამ მთები რო არის, მთები თითქოს უფრო სწრაფად გადის, რაღაც უფრო მრავალფეროვანია, მაგრამ აი აქ ჰიუსტონში, ისა ჰიუსტონში მეთქი ტეხაში, მოდიხარ და სადღაც შორს დაინახავ რაღაცა შენობას, ან საწარმოა, ან საცხოვრებელია. აი თითქოს ცხოვრება მიდის და თითქოს არ მიდის. აი რაღაცა ესეთ გაჭედილ შუა
მდგომარეობაში მათ ეს ჩემი შეგზნება რა. ადრე გახსოვთ მე გაჩვენეთ კიდევაც ეს ნავთობის ჭაბურღულებიც არის ხო ტეხასი წარმოება და ნავთობის წარმოებაში ძალიან ძლიერია მაგრამ ეს სხვა თემაა. თვითონ აი ადამიანები როგორ ეგუებიან ახაურობას ახლა აი დიდი ტრამალია და აგერ ორი ძროხა დასეინოს ძოვენ სავარაუდოდ ეს ვიღაცა პატრონი ხო ყავს იქით ვიღაცა ცხოვრობს რა მე ისიც მომიდა ისიც აი ეს ეთმობა აქ რო ვიცხოვრო თავის სპეციფიკური ხასიათი უნდა გამოიმუშაო რა იმიტომ რომ ახლა ჩვენ პირადად ასეთ ყოფნათ ქვეყანაში საქართველოში ცხოვრები ხალხი სადაც მეზობელი ყავს ამ მეგობარი ყავს გადახვალი 5 კილომეტრში და ახლობეთან მიხვალ ან რაღაცა ურთიერთობა შეხვალა აი აქ როგორ კიდე იცხოვრო რა ცხოვრობს ხალხი ცხოვრობს ხო ტეხასელი კაუბოები ტეხასელი მეცხოველი ნუ მეცხოვიც მეცხოველობას მისდევს აი როგორ უნდა შეეჩვა, ანუ ალბათ ნუ როგორ უნდა აითვისო, ხო ალბათ ესეც რაღაც დამახასიათებელი თვისება ადამიანის, რომ ასეთ ადგილს შეეგუო რა. აი ეს ახლა ყოფთათ არის, ახლა არის ძველი სახლი, მაინც აი ყოფთათ არის ამ ტრამვაებში. აი სასტუმროა, სასტუმრო. შენიერი ყოფთათ განლაგებული მოტელი, მოტელის სტილის სასტუმრო. აი იქით აი ვიღაცა ცხოვრობს იქით ცოტა მოშორებით, რაღაცა საქმეს აკეთებს. ნუ სავარაუდოდ ალბათ მეცხოველეობით არის დაკავებული. საკეთებს ეს კაცი ახლა ერთი სახლი, ორი სახლი. აქეთ კიდევ რაღაც პატარა ერთ სათულიანი სახლები. ორი ამათელი ტექნიკა ფონია, ნახეთ ძველი მანქანებს დაშანგული. და ნახეთ სასაფლაოები, ეს არის ძალიან ისეთი დიდი ხარმი და ტრამვაში უსვათ გაგეჩიდება სასაფლაო. ესე იგი ხალხი ცხოვრობს, ხო და მოგვაწევს. და გახსენდება ეს ამერიკული კინოები რო არის ხოლმე რა ეს დიდი შვიდეული ან ამიტომ მაგარი ვესტერნები რო არის აი ესე მინდიხარ ვიღაცა მერე უცხო ცხენები დარბიან ერთმანეთს კნავენ ერთმანეთს დასდევენ არის ერთი ამბავი და სასაფლოს ელიეფი ჩემი ლაპარაკი შეიძლება ისე თამინდროთ არ არის, მაგრამ აი მინდა გაჩვენოთ აი რა არის ტეხას. და აი ბევრი არის ასეთი ნავთობ ამოსახაჩი ქუშები თქვა საზეგზაზე, ეს ინდოში ეს უკვე ნავთობი ამ. აი გონი ნავთობის უბნებში მოვდივართ რა კაია. რაღაცა საინტერესოს ნახავთ ალბათ. ეხა ჩვენ დავდივართ ხო ასე ტეხაში და მაინც ცოტა ისტორიაში გადავიდეთ, იმიტომ რომ მივხვდებით ახლა ისტორიას რო გადახედავ, მე როგორ წარმოდგენა შეგექნება სადა ვარ და რას ვაცვალიერეთ. ესპანელი კოლონიზატორები იყვნენ პირველები, ვინც ამოვიდნენ მექსიკის მხრიდან და ფაქტობრივად ესპანეთს უკავშირდება ეს მთელი ტერიტორია. აი ყოველთვის მიკლის რა, აი ხა ჩვენ მანქანით მივდივართ ამხელა ტერიტორიებს ასე სწრაფად გადავდივართ, მაგრამ აი ეს ტიპები, ცხენები, ულმები თან ნუ გავიზღებოთ, ძალიან ტენიანი და ცხელი ჰავა სუნტვერია. აი ნახე ჩემი მანქანაც ნახე რა დღეშია, სუნტერები და რაღაცები დაფრინავენ ეჯახებიან ამ პანჯარას. აი ამ ტერიტორიაში ამხელა სიცეებს როგორ გადიოდნენ, აი ამხელა ენთუზიაზმი უნდა ქონოდათ, ხო? ესპანელებმა აითვისეს ეს ტერიტორია, ტეხასის მხარე,
გადაასოთის ლუიზიანა ხოპრანგერს კონდათ და მაშინ რომ ამბობთ ის ჩაობიანი ადგილები არ უყურებდნენ იმ ჩაობიან ადგილებს ესპანელები ფრანგებმა აითვისე და მე ესპანელებს მოუნდათ ახლა რა სქვია ის ფრანგები ვინ არიან და წაართვეს კიდევაც ის ლუიზიანა ხო რომ ხარბოდეთ ნიუ ორლეანის ამბებს მე ისე უკან წამოვიდნენ და ასე ვითარდებოდნენ და უკვე ამერიკა რომ ამერიკა გახდა უკვე მე-19 საუკუნეში 1850-55 წლებში ომი რო იყო მექსიკასა და ამერიკელებს შორის და ხა თავითავად რა იყო ახლა ესპანელებმა მექსიკა ხო დაიპყრეს კოლონია იყო მაგათი მაგრამ მერე მექსიკამ თვითონ დამოუკიდებლობა მოიპოვა დამოუკიდებელი ქვეყანა გახდა და ესპანელების გავლენა იყო მაგრამ ასე თუ ისე დამოუკიდებელი ქვეყანა ჩამოყალიბდა და აი ეს ტერიტორიაც ეს ძველი კოლონიზატორების მიერ დაპყრობილი ესპანელების მიერ დაპყრობილი ეს ტერიტორია ტეხასის ტერიტორია მექსიკას ეკუთვნოდა მე 1855 წელს ეს ომი რო დამთავრდა ამერიკელებმა მოიგეს და უკვე პრეტენზია ჰქონდათ ამ ტერიტორიაზე ამერიკას მექსიკა არ აძლევდა აი ისტორიული იმეში რომ წაიკითხოთ არ აძლევდნენ მაგრამ მერე მოლაპარაკებისა და ნუ ოიცი პოლიტიკური პროცესების შემდეგ მთლიანად აი ეს უზარმაზარი ტერიტორია სახელწოდებით ტეხასი ინგლისურ ტექსას ეძახია ჩვენ ვეძახი ტეხას გადავიდა ამერიკის მართლობის ქვეშ. თუმცა ისეთი საინტერესო მომენტია, როგორც შტატი კი არ გადავიდა, არამედ გადავიდა როგორც სახელმწიფო. აი მან ცოტა ვერ გავერკვე რას ნიშნავს სახელმწიფო. თვითონ ახლა აი ტეხასში რომ აი დასახლებულ პუნქტებში რომ მივა, ყველგან არის ეს ტეხასი დიდი დროშა. ესე იგი რაღაცა წერია რომ ამათ შეუდა ნებისმიერ დროს გამოეხოს ამერიკის შეერთებულ შტატებს თავის როგორ არის ეს სახელმწიფოში რაღაც ასეთი ფორმა აქვს რა მიცემული ზუსტად ვერ გავიგე იურიდიულად რას ნიშნავს და უწერიათ რომ ნებისმიერ დროს როცა ტეხასის მოსახლეობა მოინდომებს გამოეყოს ამერიკას ეს შეუძლიათ ეს განახორციელო მაგრამ ნუ გაგიგიათ ხო აი ხან არიდავები რა უნდა გამოვიყოთ არიდავები არ უნდა გამოვიყოთ ზუსტად კარგად ვერ ვერკვევ ახლა ამ პოლიტიკო პროცესებში მაგრამ ფაქტია რომ ასე წერია რომ სახელმწიფო ტეხასი ამერიკის შეერთებული შტატების შტატი აი რაღაცა ესეთი ამის და მაგვარი რაღაცა აი იურიდიულად ახლა მე ვერ ვერკვევ ზუსტად მაგრამ აი რაღაცა ამის და მაგვარი წერია ამათ ხელშეკრულებაში. ნუ ახლა ამათ რა უწერიათ, როგორ უწერიათ, მაგრამ ფაქტია, რომ ძირითადად დაიწყეს საუბარი უზარმაზარი ტერიტორიაა რა. ასე მიდიხარ. კეცე, ვერ დავკეცე. აკმაოდ კონსერვატორული ტრადიციული შტატია. მოდი მიახსნამდე სახლები, მაგრამ მიგდებული სახლებია ნახეთ. აა თადერ კინიგზა გადის, თავისთავად ეთყობა ის მოსახლეობა კინიგზას ემსახურებოდა. არ ვიცი რა, ძალიან ბევრი კითხებია, ძალიან ბევრი კითხები. ანუ ეს მინდორი ხო, ეს უკვე დამუშავებულია. რა ვიცი, ახლა ჩემებურად გადმოგეცით მეგობრებო. აბსოლუტად ფიქრობ, აბსოლუტად რაღაც აზრები მომდის, მაგრამ აი ალბათ თქვენ ფიქრებში დავტოვებ და ესეთი ათვალიერეთ ასე თქვა
ტეხასის ტრამალები თუ არ უძდენელი მინდრები ტელეგრამი მოვდიოდი ტელეგრამი არა ნუ ასე თქვათ პირველ საათამდე მოვდიოდი ღამის პირველ საათზე და მე დილის 4 საათზე ავდე კიდე წამოვედი ეს ქალაქები ღამე მომიწია გავლა აი ესე მოვდივარ და მოვდივარ მოვდივარ და მოვდივარ და უცბად ისე იგი ყველა დიდი ქალაქია ჰიუსტონი დალასი ნუ ელპასო ნუ ხა ის ელპასო თავისებური ის არის ხო თავარია გზა არის კარგი. თავისთავად ახლა აქ ზამთარი არ არის ისეთი მკაცრი და ასფალტის საფარი არ ფუჭდება. და ტეხასი დამახასიათებელია, ტვერი, სულ ტვერია რა, გადახავს, სულ უნდა დაიფერთ ხო, მოიფერთ ხო. რა ვიტო მანქანაში დაცული ვარ ხო რაღაცა მაგრამ რო გადავარ და გადმოხარ ხოლმე ის მტერია და სუცოცხი მიკავია და სუცმინდა და წმინდა და სული ფერთხა და მახსენდება ხოლმე ეს ვესტენები როა ხოლმე ეს კაბოები და ასე ასე რო იწმინდავენ ხოლმე ტვერს ესე დღეში თუმცა აი მაინც ახლა გაზაფხული რო არის ეს კორფა ბალახია მწვანეთ მაგრამ ცოტა ხანში ეს ყველაფერი გაწვიწდება თამამად შემიძლია თქვა რომ აქტიურად ამ ჩამოსვლაზე გადავსერით მთელი ტეხასი დასავლეთი და აღმოსავლეთიდან ჰიუსტონი ჩამოვედით ქვემო დავედით მაღლა ელპასო უკვე დასავლეთისკენ არის ნუ ის მერე ადრე ხო გაქვს მოვლილი გინდა თუ არ გინდა მაინც ადამიანის ხელი ეთყობა აი ელექტროსადენებია იქით ჰაერის ელექტრო სადგურები და ისე და ისე მაგას ვიცახე რომ მაინც აი ადამიანი რა არის რა რომ აი მოხვედი ამ სივრცეში და დაიწყო ცხოვრება რა ახლა ჩვენ ეს ადვილია მოვედი თუ სხვა და ორ სამ დღეში გავიარე ტეხასი და ვсё დამთავრდა მაგრამ ირონება რო იწფებს თავის სოციალურ ერთად რომ მოდის და იწფებს ბრუნიდან ახლა რა მაღაზია არა აი ნახე და ეს ნახე ახლა ეს ეთყობა ეს სახლი აქ იონჯა იონჯა გამახსენე ხო აი ბალახი იონჯა იონჯა ეს სახლი ეს აი სახლი არეული ლაპარაკიდან უკვე ჩამოყალიბდი ისე თქვა მინდა. ესე იგი აი საოცარია აი ეს мотиваცია და ენთუზიაზმი იმ ვერ ჩამოსული ადამიანებს რომ რომლებაც გადაწყვიტეს აი აქ ცხოვრება. აი ამაზე მინდა ხატება ვიაქცია. ალბათ მიხდით ჩემ სათქმეს. ძალიან მაგრები იქნებოდნენ, ძალიან მაგრები. აი თქვენ შეძლეთ მეგობრებო აი ნოლიდან რო კონდეთ დასაწყები ცხოვრება კიდე გადალახო ოკეანე საათ დრამალებში დასახდე ტელეფონი არა ცხენი დრამალი არა და მოდიხარ და იწებ ამ დრამალებში ცხოვრებას ძალიან მაგარია რა მაგრამ ერთი მხრივ ალბათ კი არა ძველი ხალხი მაინც უფრო ჯამთელი იყო და იმდენ ავანტყოფობებს ისეთი ავანტყოფობები არ იყო ადრე და ევანდელი ადამიანის უ წამლებისკენ რო იყურება ძველ ხალხს ეს არ ჭირდებოდა და ალბათ ამოთყოფი ადამიანი მათ ჯანმრთელობა ხელს ვარ უწყოდეს ასეთ ადგილებში ვერ მოვიდოდა და ვერ დასახდებოდა რა ხო ამით აქტიურად ეხლა ადამიანი რომ მოდის საცხოვრებლად ის ბედნიერება და რაღაცა თავის გასაუმჯობესებელ პირობებს
იქნის, რომ კარგად იცხოვროს. ახლა გივეძახით ესპანელი კოლონიზატორები და ის ხალხი და ის ხალხი, მაგრამ ხალხი ყველა ადამიანს ხო თავისი ფუნება და თავისი ფიქრებია, ხო? ხაგი რაც უნდა მაგარი იყო, ჯანმრთელობა და ეს ყველაფერი მოქმედებს ადამიანზე და აი ზოგჯერ ვფიქრობ ხომ, ახლა ის მაგათ მოხვედი, რაღაცა საქმე გააკეთე. დაწეკი, დაიძინე, დილით ადეკი ისე უნდა დაიწყო აქ მოქმედება. ეხა მე ზოგჯერ ეხა რომ გავჩერდები ხომ ეხა მანქანაში, ჯიმაში, ყველანაირი პირობები მაქვს, ხო, საჭმელი, სასმელი, ტელეფონი. ბოზდაბოს თუ მოვიწყენან რაღაცა, ნუ რაღაც იმედებს მაგ და რაღაც წაფად ხდება, მაგრამ აი ძველი ძველი ხალხი რა მაგრები იყვნენ. ეხა ზოგი ითქმის, ეხლა ის ხალხი გამოქცეული ხალხი იყო ევროპიდან და სხვა გზა არ ჰქონდათ და ყველა გამოქცეული ხო არ იქნებოდა, კაცო, ყველა ყაჩაღი და მაიმუნი ხო არ იქნებოდა. შეიძლება მავალმა თქვას, რომ არა, ევროპაში ისეთი გაჭირვება იყო, ერჩინე ისე აქი წარმოსულიყო და აქ დასახლებული იყო. აი კინიგზაც, კინიგზაც მაგარი ეს არის, კინიგზა რომ გამოხავდათ ხოლმე, მე მათ მუშაკები ხომ ჭირდებათ, ხო ის ხალხიც არიან, ის დასახლებულები იქნებოდნენ კინიგზის. მე წარმოებინა ჩემ თავს უსვავ ხოლმე კითხვას, შევძლებდი მე აქ მოსვლას. ეხა მოსაკლავა და დასამალად რომ მქონოდ ეს საქმე, აბა შევძლებდი რა. თუმცა რა, ეხლა ტეხასი ასე თუ ისე აგერ ბალახი მაინც არის და იქ ნევადაში და არიზონაში იმ უდაბნოში რომ მიდიოდა ხალხი, მაგარია რა. ამასაც წითლად შეუღებია ეს სახლი, სამი მანქანა კი ყავს. ამერიკაზე რო ვიძახით, ეხლა ფაქტიურად ყაზახთანშიც და იქითაც მონღოლეთშიც ხო ასეთი სტილის ადამიანები ცხოვრობენ იმ ტრამალებში, ხო? ყაზახი რო გამოუშვა აქეთან კირგიზი, ძალიან თავისუფლად აითვისებს ამ რა ქვია ტერიტორიას, უეტყო ბუნებაში ხოლუსის და ადგის ხო თავისი ისტორია და აი რა საინტერესოა, აი როგორ შეძინება, როგორ მოხდა ახლა რა უნდა და მიზეს რო პოულო, მე უფრო იქ მაყოფილებ შენ ინტერესს, უფრო მე უფრო თამამად ახლა მე მაგათ პირადად ასე ვარ. ის სახლი ნახე, ერთი სახლი ორი სახლი, რა უნდა და აქ რა ასაკეთებს, როგორ ცხოვრობს, ან დაელაპარაკო რა. აი ცუდია, ცუდი რომ ესეთი ჩვენი ფორმატი არ გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ადამიანებს ასე დაელაპარაკოთ. თუმცა შევეცდები, შევეცდები. მაინც ხო საინტერესოა ტეხასელი კვიდრის ფიქრები და აზრები. Верно. Ну, а я какой-то там ещё не видел.
აი ესე სასაფლაო, ნახეთ. ნახეთ რა მხილა სასაფლაოა. ძი ხალხი ცხოვრობს. სიცოცხლე და სიცოცხლე სასაფლაოს გარეშე არ გამოდის, სიკვდილის გარეშე. ასია თუ ისია ჩვენ გარეშეც ცხოვრება მაინც გაგრძელდება. ეგე კიდე ერთი სახლებია. Вот ჩვენ გონია რომ უჩვენოთ არაფერი არ მოხდება, მაგრამ უჩვენოთაც ცხოვრება თავისი კანონზომიერება აქვს. ნაკლებად თუ მეტად, სწრაფად თუ ნელად, ის მაინც გაგრძელდება. ხაში ხარ მონტანაში, ჩილოეთ პოლუში თუ დაბნოში, ნებრასკაში თუ რაქია, ნევადაში, ჩვენოთაც გაგრძელდება ცხოვრება რა. ეთქობა ბიზნესი აკავშირებს ყველას, საქმიანობა. რაღაცა შემოსავალი და რაღაცა ის რო არ კონდეს, ხო არ იქნებოდა ეს ხალხი. აი ეს საშრომისაც საშრომი. აი რა საფოსტო მანქანები ყოფილა UPS. ვერონა ქვია ამ დასახლებას, ვერონა. რაღაც იტალიური, აა, სასტუმრებიც ქონიათ. აქეთ ეს რა რაღაც საწარმოა. ო, აი პლასმასის მილების წარმოების ის არის, აა, ეთქობა. პლასმასაც წარმოება, პლასმასისგან აწარმოები მილებს. აა, აგერ უკენ ავტოგადამუშავებელი გაზი, რაღაც კაი ამდია, რომ ხალხი დასაქმებულია. და რას მაგარია, ძღოლებით საწვავია ძალიან იაფი, 3.18 გალონი. რა პენსიონია და მე შეადარო ნიუ-იორკის რაღაც 4.50. კეთილი კარგი აქცია რა ხაში და ამხრი საწავების აი სასტუმროს. ასე თუ ისე მაინც ეძახოთ ახლა ჩვენ ტრამალები და სტეპები, მაგრამ ახლა ცხოვრობ და უხარია და ბედნიერები არიან. ატომაც არა, ყველას აქვს უფლება იყოს ბედნიერი და იხაროს ხოვრები. აა, ფორდის მაღაზიაც ქონია. ვოლმარტიც ქონია, აა, მიდის ხოვრება, მიდის. ეძახე შენავას ტიპები, სტეპები, აა. Holiday Inn-ი, ეს სასტუმროების ბრენდიც ქონია. აი რესტორანია მაგარი გაკუთრებულია და კეთილია. ვერნონიც დამთავრდა და ისევ გავაგზელებთ სტეპებში. გავაგზელებთ სტეპებში სიახლოს.
ეხა ფაქტიურად მეგობრებო, ჩვენ უყურებთ იმას, როგორ ცხოვრობს ხალხი ტეხასის სტეპებში. ნელა თუ ძრაფა თუ ასე თუ ისე ცხოვრობენ. აკეთებენ თავის საქმეს. ძოლები მოყავთ, ბავშვები დიან, ასე ძერდება ცხოვრება ალბათ. წყარად კი იქნება ყველაფერი. ჩვენ მიკვირს ახლა ჩვენ, მე პირადად მიკვირს ახლა ასეთ ადგილას ჩემთვის. ძალიან ძნელია ცხოვრება, მაგრამ როგორ არის გამონათქვამი, გაჭირვება მაჩვენება და სირბის გაჩვენება, ისეთი რაღაცა. ჩვენი ქვეყანაზე და ჩვენი სამშობლო და ჩვენ ქვეყანას მიხედა და აქ ესენი მიხედავენ თავის ამბავს. ან ლაგჭის რო აქეც ამოვიდა და აქეც ვიცხოვრეთ, სულაც არა არ ვიდა აქეც ცხოვრება. მაგრამ ვიცით როგორ არის. კაცი მჯობდა, ღმერთი იცინოდა. აი შეიძლება ისეთ სიტუაციაში ჩავარდეს ადამიანი ასეთ ადგილას ნიერა ისეთ ადგილას წავიდეს ცხოვრობს რომ. ეს 64 მოეჩვენოს. Union Texas Market. აზრობათ რა. აუხედეთ ის ექსას. ესა ტეხას დავამთავრე და მე გადავად ნიუ-მექსიკოში. ნიუ-მექსიკოში კერძოდ მივდივართ ქალაქ ლა-ფანტე. მეგობრებო, დაგემშვიდობებით. უბრალოდ ჩაგერთვეთ, რომ ალბათ თქვენ თვითონაც რაღაც დასკვნას გამოიტანთ და უბრალოდ გაჩვენეთ აი როგორ ცხოვრობს არა დიდ ქალაქებში, არა ტეხასის, აი ესეთ ტრამალებში ხალხი. როგორ ცხოვრობს, ეს ცოტა ისეთი მაღალი ნათქვამი სიტყვაა, მაგრამ ხანჯიდან ხო დავინახეთ არა. რაღაცა შეფასდება მაინც დარჩება. აი როგორ ცხოვრობს, აი მაშინ იქნებაზე აი ადამიანები დაილაპარაკები, სუფრაზე დაიდე, მაგრამ არ გვაჯდეს ფორმატი ამის საშუალება და რა გვქნათ რა. კარგი, დაბა, მომგვარ შეხვედრამდე.